ნახე იგი ტელეფონზე გირეკავენ. პაატა გულიაშვილის იუმორისტული გუნდი კომედი არხზე წარმოგიდგენთ. გამარჯობათ. პროფესიონალი გამამძიებელი თქვენ გამაიძახეთ? დიახ. საერთო ფული აღარ არის თავის ადგილზე, გაიქრა, ყოველ შაბათ-კვირას. ანუ შენ მოიპარე, არა? მე არაფერი მომიბარავს კაცო. ეგე მოგელი და მიხო გიჟებივით დაგეძებენ. მე. ტელესერიალი მიხო და მარო. სად აგდია? რო უთხარი რაც ხდებოდა დაჰკრა ფეხი და გავარდა. აბა ეს ნაზი ქალი, მე მაგაი როგორ დავიჭერდი? ხო. ხო გეუბნებით არა? აი მის აღებულია ეგა და ყველაფერს და ჩემ კოლოს დაბრალებს. აბა ნანული! ეგი ამასა კარგადაა კვალი აღებული, გაიგეშინა და ძია მიხო, პროფესიონალი ვარ, ეგრე ხო არ არის? ო. მმ. აი ბოდიში რა კიდე გევერთე და. ყოველ შაბათ-კვირას საღამოს 8 საათზე მარილმოყრილი კახური იუმორი სერიალში მიხო და მარო კომედი არხზე.